რამდენი მინისტრის ისწრება იმდენჯერ კანონი იწყება ეს უნდა გაჩერდეს და ერთვენიერ დღეს მოქალაქ საკუთარ მოსახლეობაზე უნდა იყოს და საკუთარ მოქალაქეებზე რაღაცა კანონი მორგებული რა სანქცია არ უნდა იყოს კანონი უნდა გააკეთოს რომ სახელმწიფო განავითარო თორე ახლა მე არ ვიტყვი პირადად მე და არც ერთი არ ვიტყვი რომ უკანონოდ ხეჭრეს ხეთკის მოჭრა მინდა ჩემი კონკრეტული მოთხოვნა არის რა იცით რომ ჩვენ გვინდა ცხოვრება ხეთკეს ხეთკე ჩაიკეტოს კი ბატონო როგორც ჩარშან კვირიკაშო უმა თქვა გამოცხადდეს დაცულ ტერიტორია სვანეთი და მოგცენ ალტერნატიული განვითარების და ის ხარ რას ფიქრობთ ალტერნატივა რა შეიძლება ალტერნატივა სოფლის მეურნეობა გინდა მეცხოველეობა გინდა ტურიზმი გინდა რა გინდა რომელიც ენაზე აკერია ხო მოლოდინი მაქვს რომ ახალი ხელისუფლება და ახლებურად მიუდგება საკითხს და გამწოებისკენ არ წაიყვანს და დაგვეხმარება მთავრობა თვითონაც მოვალეა რომ დაგვეხმაროს მე მაქვს იმედი რომ დაგვეხმარებიან და არც მიგვატოვებენ ასე და არც თავიანთ სიტყვას არ გადათქვამენ ნამდვილად არის პადული დღევანდელი დიალოგი დღევანდელი მოლაპარაკებები იმიტომ კი არა რომ ხალხთან ლაპარაკი არის ძნელი იმიტომ რომ გამოსავლის მოძებნა არის ძნელი ძალიანობა შეიძლება დავყოთ ორ ნაწილად ხო ერთი გრძელვადიანი ხედვა სადაც შეგვიძლია ვიფიქროთ სტრატეგიაზე ხეთკის დამუშავების ალტერნატივებზე რა შემოსავალი შეიძლება იყოს იქ უფრო ადვილია რა თქმა უნდა გამოსავლის მოძებნა მაგრამ მოდის ზამთარი ადამიანების რაღაც ნაწილი რომელიც ერთადერთი შემოსავალი არის სწორედ ხეთკეზე მუშაობა რას ვთავაზობთ მათ რომ თქვა თუ ვერ შეძლეს გაგზელება თუ შეუწყდათ შემოსავალი ამ შემთხვევაში რა ალტერნატივა აქვთ აი ეს არის ყველაზე რთული საკითხი აქვე გაირკვა რომ 35000 კუბზე არის გაცემული ამ წუთში დაახლოებით ნებართვები და ეს ნებართვები არის აბსოლუტურად ლეგალური და ამის ათვისება არის შესაძლებელი ამის სწორად ათვისება შესაძლებლობას მისცემს რომ მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა რომელიც ხეთკეზე მუშაობს ეს კონდეს ლეგალური შემოსავალი უბრალოდ არის უამრავი პრომანი რომელიც მოისმოს გადაწყვეტას ფაქტს ერთ-ერთი ალტერნატივა მაგალითად გრძელვადიანი რაზეც არ არის პროგრამიკენებია პირადად მე გარემოს დაცვის სამინისტროს წინაშე არის რომ აი კიდე მოყოლებული სოფელ ხაიშიდან მოყოლებული სვანეთის ქედი არის უმდიდრესი თავისი ბუნებრივი რესურსებით აქ ქედან გადადის და ტობა ვარშხელზე და ტობა ვარშხელი პრაქტიკულად არის ქედზე აი ერთი ნაბიჯი გადავდივარ თქვენ სამეგრელოს ქედ და იქიდან ულამაზესი ადგილები აქეთ ხარესაც არის ულამაზესი ადგილები უსგვირის ხეობაში გადადის რომელიც არის ასევე ულამაზესი ადგილები და ლაილას პერვალი ეს ყველაფერი შეიძლება იქცეს ერთ-ერთ ყველაზე ძალიან მნიშვნელოვან ტურისტულ მიმართულებად სვანეთისთვის, სამეგრელოსთვის, ლეჩხუმისთვის იქით ხარეს, აი ეს ყველაფერი არის ალტერნატივები, რაზე შეიძლება ვიფიქრო და სამომავლოდ ძალიან ოპტიმისტურად ვარ, რომ თელა მხეობებს ექნება ძალიან დიდი პოტენციალი, თუმცა რჩება პრობლემა რა უშველოთ აი ამ წუთში, ამ ზამთარში ადამიანებს, რომლებსაც ის ახლა ელოდებოდნენ შემოსავალს ამ ხეთკიდან